მოგესალმებით ჩემო YouTube მოყურებლებო, თქვენ იმყოფებით ფუმფულას არხზე, რაც იმას ნიშნავს, რომ დღეს არ მოიწყენთ, ან მოიწყენთ. საუკეთესო გზა რომ არ გამოგჩნდეს რა ხდება ჩვენს ქვეყანაში არის ის, რომ ავსკროლოთ TikTok-ი. ხო, TikTok-ი არის საუკეთესო პლატფორმა, სადაც შეგიძლია დაიქრინჯო. მშობელი მთხოვს რაღაცის გაკეთებას. ცემენტები არის ამოსაზიდი ქვემიდან და კვირის ბოლომდე შეგიძლია რომ ამოზიდო ყველა. კი, კვირის ბოლომდე ხა ორ წუთში ჩავალ ხა რაღაცას ყურებ და ამოვიდა ყველა. ხო, კაი. არ ჩქარდა. სვეჩი, აი ზუსტად ესეა ყოველთვის ხოლმე, როცა რაღაცა დაგავალებს მშობელი და მერე ერთ წამში თვითონ აკეთებს იგივეს. ეხლა ნახე და ბოლოს ეტყვის, რომ იმიტომ რომ შენ არ გააკეთეო. დედა ხო გითხარი ამ მოიტამეთ რა რატო მოგაქვს? დედა აღარ ახსენო შენ. დედა აღარ ახსენო, წელი მომწყდა რასაც ქვია, რომ გეუნები. ერთი რამე გითხოვია საერთოდ. და კაი ვიდეო, კაი ბიჭი კარგად ასრულებს და. აბა თქვი შვილო დედა? დედა. აბა შვილო თქვი დედა? ამის დედა მოუთხრა. კაი ევოლუცია განიცადეს სხვათა შორის ბავშვებმა. კაი თაობა მოდის, კაი თაობა, კი. ეს შეიძლება ვითომ ასე ნეტა YouTube-დან არხის გამომწერები მასე არ გადმოდის, რომ სხვა არხზე დავაფერე მიჩქო და გადმოვიყვანო. აუ ბოდიში. არა უშორს ხო. ცოტა ფრთხილად მეგობარ. აა გვერდზე უნდა გამილო შემეშალა და მერე იცი ვინებს ეშლება? ვინებს ეშლება? რო არ იცი და დასტოვინა რა. ეს ისევ იმ კონტენტიდან არის, კაი თაობა მოდის, კაი თაობა, კი. ამ მუსიკაზე სულ თავისუფლების მოედანი მახსენდება. ვაიმე, დიდა გეტკინა. აუ რა მაგარი ბავშვია ჩემი, ანუ თან დაინახა. რა თაობა მოდის, რა თაობა რა. ბოლო მერხის მოსწავლეები მომავალ. Real ეგრე არის, მაგრამ არ ვეთანხმები იმას, რომ ბოლო მერხის მოსწავლეები თუნდა მოიქცეთ, ვინც კლასში დადიხართ, ისწავლეთ. მასტი ეს რუსული არ ჩაგიტარდებათ ჩვენ. ანუ ეს უკვე მეორე ჩემ ხვდა ესეთ რამე ტრენდი არის რუსულზე და არ ვიცი, როცა რეკლამები გძულს, მაგრამ ეს თუ ვინმეს ტექნიკის ყიდვა უნდა დაუჯდეს ისე იაფი რომ დარჩეს ბევრი ხურდა იმიტომ ყვირი არ ვარ ჩუმი დიდად ჩავას თავაზობს ტექნო ბუმი მაცივარი გასკურა ეს და კიდე სამეფო და თალადური ცნობილია და გათქმული შენ თუ ასე მახლა ურტყამ რაგბი წადე მაშინ ტიპა ბურთი მარადონას გაუკეთა ტრაქში როგორ შენ თუ ასე მახლა ურტყამ რაგბი შენ თუ ასე მაღლა ურტყავ მაშინ წადე რაგბი ტიპმა ბურთი მარადონას გაუკეთა ში უძლიერესი ტექსტი, აი ეს ლირიკა არის ისეთი, რომ ამას ნაღდად უნდა მოусმინო, მარტო ფლოუ არ ყოფ. როცა მასწავლებელი გაკვეთილს ხსნის და შენ გიყურებთ. კი, რამდენს მოგსვათ ესე, რომ არაფრის გარტყმაში რო არ ხარ, მაგრამ კი, დიახ მას, დიახ. მარიგი ლოცავ დაბადებიშეს, გვიყვარკარ ძალიან, ლომიხკარ. ეს ხელოვნური ინტელექტი ძალიან ცუდ რაღაცებს გააკეთებს ცოტა ხანში. გაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვა რა. ტიპებმა ჯეიკ პაულს მიალოცნეს დაბადების დღე, რანაირად ლაპარაკობ. ლომიხკარ. ლომიხკარ. დებილი ჯარისკაცი ნაწილი 2. შენი ბატონო სნაიპერო. დიახ, სერ, 1 50 კაცი მოვკანი, მაგრამ რაღაცა უცნაური ამბავია. ყველა ესე მიქევდა ხელებს. ეგენი ჩვენიანები. აბა რა იმა თავისიანები დახოცა ჩემი. ძალიან მაგარია პიპიპოწო არის ძალიან კრეატიული ტიქტოკერი ჩემი აზრით, ძალიან სახალისო ვიდეოებს იღებს. ოუ, ცეკვაზე დიდი ხანი არ გივლია. ოუ, როდესაც. ვერ ვაკეთებ. უკან რამდენი სათამაშოებია, მარტო მე შევამჩნიე? ირილი რო დაიწყოთა. ჩემი ბავშვი რაში მეტი რატო გააკეთე? ჩემ ბავშვი ხალხი არ არის? მამი მომელა არის, ერთად მოვტყნოთ ხალი. თუ არ მომცემ რაც, მაინც მოვტყნავ ხალ. კაი თაობა მოდის, კაი თაობა. კი. პირველ კლასელები დერეფანში. ჩემ დროსაც ესე იყო და ეხლაც ესეა კიდე? 99 ხინკალი მინდა. 100 აიღე. მე ღორი კი არ ვარ. 100 ხინკალი ავიღე. ბიჭო, ხო გეუბნებით, აი ეს ხელოვნური ინტელექტი ძალიან საშინელებებს გავაკეთებდა. იმედის და მთავარის ლოგოები რო აქვს დატანილი. აი, მიდი და ეხა ბებოჩემს დააჯერე, რომ ეს არის ხელოვნური ინტელექტი და ნამდვილი არ არის. გამსდორცავეთი მე ყალე ესა. შენ დღეული ესა. კაი თაობა მოდის, კაი თაობა. ცაბა გილოცავ დაბადებით გის. მაგარი კაცი ყარ. გვიყვარკარ ყველას. მგელო! გადაოფ უკვე მეორეჯერ. მიდით რა ჯეიკ პოლსაც მოლოცინეთ ჩემთვის დაბადების დღე. 30-ში მაქვს დაბადების. მაგრად მინდა რომ ჯეიკ პოლ მომილოცოს დაბადების დღე. ემჯერა იმის რომ თქვენ ჯეიკ პოლს მოლოცინეთ დაბადების. ლამაზი ბაღვი ხარ შვილო. ლამა. გაიყიდე მაგზედა. ვაიკიკში. ვაიკიკი. წინადე ხობაზე ჩემი არის 15 ლარში იყიდო და იგუძე. Produced by 50 კაპიკი. ეს მეორე ვიდეო შემხდა სხვა შორის ამ ბავშვების და ჩემ ბავშვები გავხსენე და რაღაც ვიდეოებს როცა ვიღებდი და ვცდილობდით რომ გადაგვეღო. აია. აი ეს უნდა იყოს ახალგაზრდობა. აი თაობა მოდის, კაი თაობა. თქვენ არ ვიცი შეამჩნიეთ თუ არა მკვდარი რომ ყოველ თვითონ დაიჭერს, ანუ ეს რომ ესვრის და ეს რომ იჭერს. და ეგ ძალიან მაგარი იყო. არ ვიცი სპეციალურად გააკეთეს, მოიფიქრეს თუ უბრალოდ გამოვიდა, მაგრამ ძალიან მაგარი იყო. 90-იანებია და ხალხმა რიგში დგომა მაინც ვერ ისწავლა. აუ, იმედია, სახლში რომ მივალ, შუქი მაინც იქნება. აუ, ძალიან სტრანი მეზობლები მყავს, მომღერალი ცოლ-ქმარია. ბიჭი იძახის მეფე ვარო. ხო, შუქი იმედია მალე მოვა. აუ, ბიჭი იძახის მეფე ვარო, ჩემი, აუ, ცუდად გავხდები. ანუ ვინც ამას ფიქრობს და ვინც ამას აკეთებინებს AI-ს, ხო? ის ხალხი ძალიან ნიჭიერია რა, ანუ აუ, ჩემი. ძალიან დავიღალე. ესენიც არ ჩერდებიან. ახლა ძალიან მაგარია, აი. დიდი სიამოვნებით ვიხილავდი აი ესეთ გაკეთებულ AI-ს ფილმს იუმორისტულ სტილში რა, როგორც მაგალითად ეხა ეს არის რა. ვავსებ თავი უნდა დავიბანო. როგორც ყოველთვის გაზი არ არის და კიპიწელნიკით ვაცხელებ წყალს. ნეტა თითი რო ჩავყო დენი ხო არ დამარტყავს. მემზადებით, დღეს შაბათია და კლასელთან ვიკრიბებით. თან ნავთი უნდა ვიყიდოთ. გოგო, მაგრად დააჭირე რა გეზარება. იცოდე, კარგად რო არ ტკიცინებდეს, ხო იცი დაგბრიდავ. აუ, მილიციამ გაგვაჩერა, პრედმეტები დამალეთ, გოგოებო. ქალიშვილებო, ფრთხილად იარეთ, 1000 მხედრიონელი დაიარება. ჩვენ ქვეყანას გაუმარჯოს. აი 1.30 წელიც და ევროკავშირში შევალთ, შუქიც გვექნება და ნორმალური საცხოვრებელი პირობებიც. ჩემი დაქალი ისე 90-იანების მერე კი გავიდა 30 წელი და არ უწევს. სადღაც მაგ პერიოდში ვართ უკვე რომ უნდა მოუწიოს და ჰა იტაცეს. ვეუბნებოდი არ ჩაიცვა შენი ბოზანდარა დეიდაშვილის ბლუზა თქო ვინ დამიჯერა. კარგია. სადაა ჩემი ექიმი? რა მოხდა პატარა, რატომ ეძებ? ჯერ ლადლოს ჩემი დაბადება იყო ამარეულ ქვეყანაში. დროზე შემაძვრინოს უკან. აუ. ვერ არის კაი ამბავი. და თვითონ 1.85 არ წავა? უნიტაზი. ეს ძალიან კაი ბიჭია, საღორ ძალიან მომწონს ამის იუმორი. დიდი რესპექტი. კარგია. დღეისათვის სულ ეს იყო ჩემო მეგობრებო, იმედია მოგეწონათ ვიდეო, ბევრი ხალიცეთ. უნდა თქვენ არ უნდა დაგავიწყოთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი და დალაიქოთ ეს ვიდეო, იმიტომ რომ მალე ავიდე 100K გამომწერზე. რა უნდა მოსავალ, ჯერ 50 გამომწერი მყავდა 100K-ს ვიტყობ. მოითხოვე რა ჯერ 1K, 10K, 50K, 100K. არა, მე პირდაპირ 100K-ს უმისნე. გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. შემდეგ შეხვედრამდე.